გამარჯობათ. ვინაიდან დღეს გება ახალი წელი, შემოგთავაზებთ ახალი სოცდებს. თქვენ ნახავთ მოლეკულების გამრავლებას და ავამოქმედებთ ზარბაზნებს. ვახუთ, მინდა რომ ჩემთან მოხვიდე და მიიღო მონაწილეობა პირველ წრეში, მივესალმოთ მას. გამოგაცხადეს თუ არა ეგრევე დავიკაპიცე ხელები, ზუსტად ვიცოდი რომ დაგჭირდებოდი. ხო, მოხვიდეთ ჩემთან. თასში მოთავსებული არის ნატრიუმის აკრილატი, როგორც ხედავთ, მხოლოდ თასის ძირს ფარავს. ხომასია? კი, კი. ნამდვილად. მე შემიძლია აი ეს ნატრიუმის აკრილატი გავხადო იმდენი, რომ აი ამ თასში ვეღარ ჩაედიოს და შეძლებ შენა მას. თუ მასწავლი, რა თქმა უნდა, შეძლებ შენი დახმარება. და ასევე შემიძლია გავაქრო აი ეს წყალი, რომელიც აი ამ თასში მოთავსებული სრულად. და შენ? არ ამგონია. კარგით, მოდით ვნახოთ ეს ყველაფერი. მინდა რომ აი ეს თასი აიღო და ერთდროულად ჩაასხა აი აქ. ეს აქეთ. კი. გავამხნევოთ ოდით. ნამდვილად, ნამდვილად. და ნახოთ რა შეიძლება მოხდეს. ერთიანად ჩაასხი, კი? თუ დააკვირდები. გავაქრე წყალი. წყალი მართლა სრულად გაქრა. ასევე გაქრა ჩვენი თასიდანაც. როგორც ხედავთ, თასში წყალი აღარ არის. რაიმე? ახლა კი მინდა რომ გთხოვო, რომ აი ამ თასში ისე გადაიტანო, რომ არ ჩაედიოს. მე დარწმუნებული ვარ, არ ჩაედიოს მასში. აჰა. ანუ ეს ხომ არის? კი. ძალიან ცოტა. იგივე ზომის თასია მანდაც. ანუ მე დარწმუნებული ვარ, შენ ისე გადაყრი, რომ აი ეს თასი სრულად გაივსება და შეიძლება გადმოვიდეს კიდევაც. შეიძლება იყოს რომ უკვე ქიმიკოსი ხარ შენ. ესე იგი, აქეთ ეწევა, მაგრამ გპირდები რომ აქეთ ვერ ჩაეწევა. კი, და მინდა რომ აწევის დროს ნილ-ნილა დაიწყო მისი გადმოყრა. კი ბატონო, ნილ-ნილა. კი, ნილ-ნილა. შეგიძლიათ დაატრიალო ნილ-ნილა? ზალამაზია. და დაიწყო მისი გადაყრა. მამაგარია. როგორც ხედავთ, ჩვენი ნატრიუმი საკმაოდ გაბევრდა მართლაც და არ ეწევა. იმიტომ რომ წლის შეწყვის ხარჯზე მოხდა ნატრიუმის აკრილატის გაბრო. შეგიძლია კიდევ დაყარო. საკმარისია? კიდევ დაყარე, დაყარე, დაყარე და. ფანტელები ვით რო გაქვს ახალი წელია. ვაუ. როგორც ხედავთ, ის სრულად გაბევდა. მადლობა რომ პირველ წრეში მიიღე მონაწილეობა და შეგიძლია დაუბრუნდეს შენს. დიდი მადლობა შენ. ახლა კი მინდა სცენაზე მოვიწვიო ქალბატონების ჟიურიდან. თხოვ ამოვიდეს სცენაზე პირველი ლედი და რუსკა მაღაშვილი და მიიღონ მონაწილეობა მეორე წრეში. როგორც იქნა ახლა ჩემი სურვი. გამარჯობათ. დიდი სიამოვნებით მივიღებ მონაწილეობას, როგორც ყოველთვის. კი, თქვენ კარგი არჩევანი გააკეთეთ, იმიტომ რომ თქვენ ჩემთან უფრო უსაფრთხოთ იქნებით. მართლა? ვიდრე დანარჩენი ჟიურის წევრები. ვიდრე სტეფანე? სწორად მიხვდი. ეს ეხება ყველას. რომ მოდიოდეთ ხარი ბახუთ მეთქი, რა და იმიტომ რომ ბახუტა გამოიყენეს, თქვენი კით გაგიყვანეს და მივხვდი რომ რაღაცაშია საქმე. კი ბატონო. ასევე მინდა რომ წამყვანები შემოგვიერთდნენ და მოვიდნენ ჩვენთან. ეპინებ თხილამდა. მოვიდე. უნდა? შენ რომელ მხარეს ვარ ჩვენ? აი, აქეთ ხარეს დადექი თქვენ. აა, მაგარია. ეს მაქვს შეკითხვა, ბახო, დღეს სტეფანეს კონცერტზე მიდიხარ? ყოველ მიზეზ გარეშე, რას მეკითხები? აა, და სტეფანე, შენი კონცერტი დღეს შედგება? მე იმედი მაქვს, რომ არ გამწირავთ ისე, რომ ყველა ბილეთი გაყიდულია და ძალიან ბევრი ხალხი მელოდება, ამიტომ ხოლმე არ გამწირავთ. მინდა რომ წამყვანები იყვნენ მარჯვენა მხარეს, ზარბაზნებთა და თქვენ განმოიასწროთ ჩვენთან აქეთ. ვაიმე. მე დავითვლი 3-მდე და 1-ზე ზარბაზნები დაიწყებენ გააქტიურებას. 2-ზე გახშირდება მითი მათი სიჩქარე და 3-ზე დაიწყებთ გასროლას. ჩვენ რას უნდა დავაჭიროთ გიო? თქვენ უნდა აი ეს დამჭერები მოხსნათ, მაგრამ ჯერ 3-მდე დავითვლი. ანუ შენ შეგიძლია ეს ყველა დამჭერები. ყველა უნდა დამჭერი მოხსნათ. აქედან დავითვლი, ჩვენ დავით აქ, თქვენ აქ და ახლა ვეტყვი ჩვენ წამყვანე, ჩვენ შეიძლება გააკეთოთ, ხო? დიახ, თქვენც იგივე უნდა გააკეთოთ. დიდი მადლობა რომ აქეთ ამ ხარეს აგვიჭირეთ. რიგი მომიტოს დეფა. მე მაინტერესებს. ძალიან სწრაფად უნდა ყველა. კი. მე რაღაც აინტერესებს. 1 ა. გაი. 2 და 3 შეიძლება დაიწყოთ. სწრაფად გამოაცალეთ. ხალხი
Bravo! Rauhkari Sarakhaoba იყო, ესეთი ნომრებით ან ძალიან უხდება ახალ წელს. ესე იგი, გულ ფალად გეკვიდოთ, ჩემ შვილს მოუნდა ქიმიკოსობა, აი კოტორაშვილის ბრალია ეს. ძალიან კარგი.